ტალღაზე აშვილი და 9. ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია ცომაია გადაცემით პაციენტის დრო ექიმებთან და იურისტებთან ერთად. პაციენტის დრო თქვენი ჯანმრთელობის და უფლებების სადარაჯოზე. ჩემი გადაცემის სპონსორია მრავალპროფილური კლინიკა სამგორი მედი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა კი გახლავთ ერის მომავალი. ახალი თაობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა მოგეხსენება დაბადებიდანვე იწყება. ნაყოფის მედიცინა. განვითარების რა ეტაპებს გადის ნაყოფი? ტრიმესტრები, ანომალიების დადგენის შესაძლებლობა და სხვა. რადიო საქართველოს ხმის მსმენელს საშუალება აქვს პირდაპირ ეთერში დაგვირეკოს ტელეფონის ნომერზე 790 202 303 მობილური ოპერატორიდან წინ 0 კითხვა დაუსვას თემის გარშემო სტუმრებს ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება დღეს საუბარი და მიიღოს პასუხი სტუმრებისგან ამომწურავი პასუხი პროფესიონალი სტუმრებისგან. ჩემი გადაცემის დღევანდელი სტუმრები მარტო ექიმები არ არიან პრაქტიკოს ექიმები, არამედ ისინი არიან მეცნიერები, მკვლევარი ექიმები, რომლებიც ისაუბრებენ ძალიან საინტერესო, პრობლემურ და სასიცოცხლო აუცილებელ თემებზე. როგორებიცაა გარემოს დაბინძურების მოქმედება ნაყოფზე, გენმოდიფიკაციაზე და სხვა სასიკეთო თუ საზიანო საკითხებზე მომავალი თაობების ჯანმრთელობისთვის. მინდა წარდგინოთ ჩემი სტუმრები. ბატონი ალექსანდრე პაპიტაშვილი, ბატონი ალექსანდრეს რეგალიების ჩამოთვლა ძალიან შორს წაგვიყვანს, ამიტომ მოკლედ მოგახსენებთ. იგი გახავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის გეომედის პროფესორი, მეანობა-გინეკოლოგიაში ულტრაბგერითი დიაგნოსტიკის პიონერი და ფუძემდებელი საქართველოში, ასევე საერთაშორისო ექსპერტი, ნაყოფის მედიცინის საქართველოს ფონდის დამფუძნებელი და პრეზიდენტი. და ბატონი თეიმურაზ შენგელია პროფესორი, თბილისის კარდიოლოგიური საავადმყოფოს დირექტორი, ადამიანის ეკოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი, ეკოლოგიური მეცნიერებათა აკადემიის წევრ-კორესპონდენტი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დავიწყოთ ბატონო ალექსანდრე, თქვენგან როგორც ჩემთვისაც ცნობილია და ეს არა მარტო ჩემთვის, საყოველთაოდ ცნობილია დღევანდელი დემოგრაფიული არასახარბიელო სიტუაცია საქართველოში. მიმდინარეობს დეპოპულაცია და თუ ასე გაგრძელდა, რა გველის ბატონო ალექსანდრე მომავალში და თქვენ როგორც მეცნიერ მკვლევარს, ექიმს, როგორც ეხოსკოპიის ფუძემდებელს და პიონერს საქართველოში, აი როგორ გესახებათ, რაშია გამოსავალი? დიდი მადლობა. უბრალოდ ყოვლისა მადლობა უნდა გითხრათ, რომ დაგვიძახეთ. რა თქმა უნდა, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ამ არხზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რა, არხზე ინტერესი არის არა მხოლოდ აფასიანი სენსაციების მიმართ, არამედ მართლა აქ მომუშავე ჟურნალისტებს აღელვებ დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში და გულის ტკივათ იმაზე, რომ რაც ხდება ახლა და ალბათ რა უნდა გაკეთდეს, რომ გამოჯობესდეს. რა თქმა უნდა, საერო საკითხებია. დიდი მადლობა და მინდა მივესალმო ყველა თქვენ მსმენელს და მაყურებელს, მეგონი Facebook-ით მიდის. მიდის პირდაპირ ლაივ რეჟიმში ჩვენი Facebook ვების საშუალებით. ხო და
თქვენ კითხვაზე რა შემეძლია გიპასუხოთ. ახლა წარმოიდგინეთ საქართველოს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ იმ სიაში არის ჩართული, რომელიც 50 წლის შემდეგ არა მხოლოდ დეპოპულაცია, არამედ გამქრალი იქნება დედამიწის ზურგიდან და შეიძლება იყოს საქართველოს როგორც ადრეძახოდნენ, მაგრამ ქართველები იქ არ იყო და საერთოდ მოსახლეობის სხვა მოსახლეობა იყოს. თუნდაც ახლა ხედავთ რა ხდება, როგორი მიგრაციებია, როგორი ტოვულთან ნაკადები სოფლიოში. არ არის გამორიცხული რომ ქართველი მოსახლეობა მიდის და არაქართველი მოსახლეობა მოდის. სავალალო მდგომარეობა და ამის თქმის საშუალებას ოფიციალური რამე სტატისტიკა გვაძლევს, ხო? ოფიციალურად რა მოგახსენოთ? ახლა ხანს იყო ძალიან დიდი გამათი, რამდენად ესე იგი სტატისტიკის კომიტეტი ესე იგი გვაძლევს რეალურ მონაცემებს. მე ერთი რამე შემეძლია გითხრათ ხოლმე ჩემ პრაქტიკიდან. როდესაც თავის დროზე გვაინტერესებდა როგორია, აი დემოგრაფიული სიტუაციიდან გამომდინარე. ორსულთა თქვა დაავადებები, იმიტომ რომ ერთ-ერთი საწინდარი ჯანსაღი თაობის არის, რა თქმა უნდა, ჯანსაღი დედა, მომავალი და ოპტიმალურად ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობა. და აღმოჩნდა, რომ ორი სხვადასხვა წყარო არის ამ ინფორმაციის მიღების. პირველი ეს არის სტატისტიკის კომიტეტი, მეორე არის ის მონაცემები, რომელსაც აწვდიან ამ კომიტეტს სამინისტროდან და სამინისტროდან რამდენად მიმიტყრს გროვდება მონაცემები, რომელსაც აწვდიან მთავარი ექიმები, თვითონ ესე ვთქვათ, მფლობელები და ასე შემდეგ ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებიდან. და ასე კარგათა. ახლა გეტყვით რაშია საქმე. მეორე მონაცემები, რომელიც იქ შედის, არის იმის მიხედვით შედგენილი, თუ რა ცნობა ჭირდებათ მშობლებს, ნათესავებს და ასე შემდეგ. ისინი მიდიან დაბადების ცნობას იღებენ, გარდაცვალების ცნობას იღებენ, არა, ეს უკვე მეორესა და იცით რამდენია განსხვავება? 2/3. ესე იგი თუ ორსულთა დაავადებები და სიკვდილიანობა ეს სხვათა შორის იყო გაკეთებული, მართალია შარშან და შარშალწინ ეს იყო 4 წლის წინ გაკეთებული, მაგრამ ნიშანდობრივია. იყო მარჩვენებელი მაგალითად 60% რეალური, რასაც აწვდიდნენ აი ამ ცნობების გაცემა. მიწოდებული იყო მხოლოდ 20%. რა სხვა რამდენია? ესე იგი, აქ არ ვიცით, ეხლა რეალურად ამ დროის რეალურ მასშტაბში რო იტყვიან, არა, აი დღეს რამდენი შემოდის უცხოეთიდან, რამდენი რჩება, რამდენი ჩვენგან მიდის და რამდენი არ არის ოფიციალურად აღწერილი. არა, როგორ ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს ონლაინ რეჟიმში ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ ყველაფერი, ესე იგი ივსება ყოველ საათში ერთხელ. აი ბევრ ქვეყანაში ჩვენთან ესეთი რამე არ არის და როგორ გავიგოთ? რა არის სინამდვილეში რა ხდება. არა გვაქვს ეს, მაგრამ პირობად არაპირდაპირ შეიძლება ერთი რამე ვთქვათ, რომ მილიონზე მეტი ადამიანი ხო წასულია. 3 ოფიციალურად 3.7 მილიონი მოსახლეობაა. ეხლა უფრო მეტი გარდაცვალებაა ვიდრე დაბადება. ესაც ხო ამ ხალხს გამოქვეყნდა. ესე იგი უარყოფითი სალდო, მინუსებში ვარ გადასულები, თუ შეიძლება ასე პოპულარული სიტყვა გამოიყენო. მცირე ინფორმაციაც დავამატებ, ამბობენ რომ 1.5 მილიონი ადამიანი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს რუსეთში და სულ რამოდენიმე ხნის წინ Facebook-ზე იდო, რომ იტალიაში 800,000 ქართველი ცხოვრობს. და სხვა ქვეყნებში აღარ ლაპარაკობ უკვე საბერძნეთს, ამერიკას, აღარ ვამბობ საფრანგეთს, ბელგიას, სადაც ძალიან ბევრი. რა გადახთ ბატონებო გამოსავალს? გამოსავალი იცით რა? ბევრმა ქვეყანამ გაიარა ეს გზა. ჩვენ არ გვინდა ახალი ველოსიპედი გამოვიგონოთ, თუმცა ველოსიპედებს შეიძლება ბევრი სიახლე შეიტანო, მაგრამ ფაქტია, რომ იმისათვის
ხალხი რომ არ წავიდეს, არ დატოვოს ქვეყანა. ელემენტარული პირობები. ხმის მიცება რო იძახიან, ხდება არა ხელით, არა ფეხით. გარბის. საჭიროა ისეთი პირობების შექმნა, როდესაც პირველი იქნება არა მხოლოდ მაღალი დონის განათლება, არამედ გამოყენება იქნება ამ განათლების. ესე იგი, იქნება შესაძლებლობა ამ განათლების რეალიზაციის. მეორე, უნდა იყოს სათანადო მორალური ატმოსფერო. უნდა იყოს პატრიოტიზმი. და ეხლა აი როგორც ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დღეს დილით ერთ-ერთ არხზე თქვა, ორი პრობლემა გვაქვს, განათლებაო და სიხარბეო. როდესაც მხოლოდ ფინანსებზეა გადასული და რა პატრიოტიზმზე ლაპარაკი. მოგებაზე, აი მინდა ეხლა მინდა ჩქარა და სხვის ხარჯზე. რამაირად შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ თული ბუნებაა ეს. ბატონო ალექსანდრე, სამ წარმოიდგინეთ, რომ სამედიცინო სფერო თითქმის ბიზნესად იქცა. თითქმის კი არა, მინდა გითხრათ, რომ სამედიცინო სფერო არის ერთ-ერთი წარმატებული ფულის კეთების საშუალება. მე არა ექიმების ბიზნესათაც იქცა. არა ექიმები მყავს მხედველობაში, თორემ ექიმები მონებად მინდა ძალიან პრობლემა. ხო გეტყვით, ერთ დამამატებ, აი თქვენ რასაც საუბრობდით, რა უნდა გაკეთდეს. რა უნდა გაკეთდეს და ხელისუფლებაში უნდა იყვნენ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები, რომ კონდეთ გაცნობიერებული რა არის სახელმწიფო, რისთვის არის სახელმწიფო, ხო? სახელმწიფო ეს არის ასე ვთქვათ, გაერთიანება, რომელიც ვალდებულია შეუქმნას მაქსიმალური პირობები თითოეულ მოქალაქეს, რომელიც ცხოვრობს ამ სახელმწიფოში თვით რეალიზებისათვის. ჩვენი სახელმწიფო სამწუხაროდ 30 წელია არათუ თვით რეალიზების საშუალებას გაძლევს, საერთოდ პრაქტიკულად არ გაძლევს აზროვნების საშუალებას. კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ალბათ კი არა, ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც არსებობს არანახული ორგანიზაცია მედიცინის, მხოლოდ კომერციული მედიცინა. არსად მსოფლიოში არ არის. დამიჯერეთ, მე ამას კარგად ვსწავლობდა კი, ძალიან კარგად ეგ საკითხი ვიცი და შევისწავლე და კიდევ ალბათ გავაგრძელებ. ერთადერთი ქვეყანა, სადაც არ უნდა წახვიდე, უკვირთ, რას ლაპარაკობთ? ხოლო სახელმწიფო დაწესებულ მუნიციპალური საავადმყოფოები არ არის? ხო. კი ბატონო, კი იძახიან ჩვენთან, რომ აი ამერიკაშიც არ არის, ესე იგი სახელმწიფო მედიცინა. კი ბატონო, არ არის, მაგრამ იქ ძალიან დიდი ბოდიში. იქ არის საოლქო საავადმყოფოები, იქ არის ეგრეთ წოდებული ნაციონალური საავადმყოფოები, ანუ ეთნიკური საავადმყოფოები, მაგალითად არაბების, იქ არის სინაი ჰოსპიტალი ებრაელების, ირლანდიური ჰოსპიტალი, იქ უფასოა. ისინი ღებულობენ დაფინანსებას ისეთ ორგანიზაციებთან, რომლებიც აქეთ ეძებენ დაფინანსებს ამ საკითხში და მაგ გაწყვეტა უნდა რომ იყოს ეს მოსახლეობა ასეთ და იქ სადაზღვევო მედიცინაა, კი ბატონო, მაგრამ ობამას რეფორმამ შემოიღო ისეთი დაზღვევა, რომელიც ჯერჯერობით არც ტრამპის მიერ, არც ვის მიერ გაუქმებული არ არის. პრაქტიკულად ყველა არის და უმაღლეს დონეზე. ეხლა მე ამ ეგ საკითხი თუ იქნება შესაძლებლობა, მე დღეს არა რა თქმა უნდა ვერ მოვასწრებ. ამერიკის მედიცინაზე გვაქვს ჩვენ სპეციალური, ესე ვთქვათ, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ტარდება ამერიკის ცოდნების კონფერენციები. აი ეხლა მაისში ცოტა ხნის წინ ჩატარდა იქ ეს კონფერენცია. გარდა ამისა, სხვა კონფერენციებზეც ვახსენებთ რა არის და როგორ არის. ძალიან საინტერესო სისტემაა. ვერ შეედრება ჩვენ სისტემას. ეხლა როგორ შეიძლება საქართველოში აი აქ სადაზღვევო მედიცინის გამოყენებით დაფარო ყველა ხარჯი. ადრე მე ვიცი რომ აი საყოველთაო დაზღვევა იყო და ფარავდნენ რას? ფარავდნენ 70%-ს ასე იყო და 20 ეხლა პირიქით არის მე მგონი. ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ეს ერთი. მეორე არ შეიძლება რა თქმა უნდა ბოროტად გამოყენება ამის. როგორ შეიძლება ბოროტად გამოიყენო, როდესაც არ ჭირდება რამე პაციენტს. შენ მაინც უნიშნავ უკეთებ. აი მაგაზე გადავალე ხო ბატონო. და ასე შემდეგ. ამიტომ ორიოთ სიტყვას დავამატებ ბატონმა
ალექსანდრემ იცის, საავადმყოფო რომლის ხელმძღვანელიც მე ვარ. 7 წელია, უკვე 7 წელია ვიბრძვი იმისათვის, რომ ჩვენი საავადმყოფო იყოს მუნიციპალური საავადმყოფო. ანუ შევახსენოთ მსმენელს, თქვენ ხართ თბილისის კარდიოლოგიური საავადმყოფოს დირექტორი, რომელიც ეს ცალკე ისტორია არის, ხო, თავიდან რომ არ გაყიდულიყო, გასხვისებულიყო მიმართეთ. ეს არამიანცის ტერიტორიაზე. არა, ეს არის უზნაძის ქუჩაზე, იმის მიხაილოვის უკანა მხარეს. ხო, საპატრიარქოს თხოვეთ, საპატრიარქომ ასე ვთქვათ, მიიღო ჩვენი დაწესებულება თავის გამგეობაში, არაფერი არ გააკეთა იმისათვის, რომ ან რეაბილიტაცია, ან რაიმე წინ გადადგმული ნაბიჯი ყოფილიყო, პირიქით ზოგიერთი მესვეული იქიდან მოკლედ იბრძოდა იმისათვის, როგორმე ფულის გაკეთების წყარო ყოფილიყო და ეს ასე ვთქვათ, ვერ შევთანხმდით ამ საკითხზე, ამის მერე დავტოვეთ საპატრიარქომ, დაუბრუნდით ქალაქს. მაშინ ჯერ კიდევ კაცარავა იყო ჯანდაცვის დეპარტამენტის თავმჯდომარე. მთავრობის დადგენილება გაიტანა კაცარავამ მთავრობის სხდომაზე და მთავრობის დადგენილება არის, რომ თბილისის კარდიოლოგიური საავადმყოფო დაუბრუნდეს, ასე ვთქვათ, ქალაქის მერიას და ჩამოყალიბდეს აქ მუნიციპალური საავადმყოფო. შემდეგ გამოჩნდნენ ისეთები, ვისაც ფულის გაკეთება უნდოდა და დაიწყეს, ასე ვთქვათ, არის ეს სიტუაცია, მაგრამ გაუძელით და ჯერჯერობით ისევ ესეთ მდგომარეობაში ვართ, რასაკვირველია, შენობას არეაბილიტაციაა. წინა ხელისუფლების ძალიან დიდი იმედი ჰქონდა, ქალაქის მერი ნარმანია ძალიან აქტიურად დიდი სურვილი ჰქონდა, მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთა. ეხლა მიმართოთ ახალ მერს. წერილით გაგზავნილი მაქვს ახალ მერთან, ასე ვთქვათ, რამოდენიმე ჯერ ქალაქის საკრებულომ განიხილა ეს საკითხი და მიიღო ეს დადგენილება და გაუგზავნეს მერიას, რომ ასე ვთქვათ, ნება არის, მხოლოდ შემსრულებელი არ არის. და არ ვიცი, სადამდე ბრძოლის სურვილი გასაგებია. არა თუ არ უნდა დავნებდეთ, აი ბატონო ალექსანდრე ბრძანა. ეს არის ნონსენსი. საქართველო არის ერთადერთი თუ ამას სახელმწიფო ქვია, რომლის ჯანდაცვის სამინისტროსაც, ანუ სახელმწიფოს არ აქვს არც ერთი თავისი სამედიცინო დაწესებულება. 900 მილიონი ლარია, ხო, დაზღვევის გამოყოფილი ყოველწლიური, ხო, საყოველთაო დაზღვევა, 800 თუ 900 მილიონი ლარი. ფასებს კარნახობს დაწესებულების ხელმძღვანელობა, ანუ ფასებს კარნახობს კერძო ბიზნესი. აი, მას უჯდება, მე მათ ვერ გავამტყუნებ, მათ ეს პროცედურა უჯდება 1000 ლარი. აბსოლუტურად მესმის, აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ რატო? იმიტომ რომ ის ძალიან დიდი თანხებია დახარჯული, ძალიან დიდი ის აქვს, მაგრამ მას ეს უჯდება. და ამიტომ მან უნდა აიღოს 1000 ლარი. მაშინ, როდესაც სახელმწიფოს ესეთ თავისივე დაწესებულებაში შეუძლია 10 ჯერ ნაკლები. რასაკვირველია. თუ 10 ჯერ არა, მინიმუმ 5 ჯერ მაინც. ამიტომ ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, პოლიტიკური საკითხი. ეს მიმართულად ხوار ხორცელდა. არ არის გამორიცხული, ეხლა როდესაც ჯანდაცვის ერთ-ერთი მესვეული, ერთ-ერთი ხელმძღვანელი, როდესაც საკრებულოდან პირველი მოსმენის მერე მიუვიდა საბუთები ესეთი წინადადებით, რომ აღსრულდეს და მასთან საუბარში პირველი რაც მითხრა, რას ბრძანებთ ბატონო თემური? მუნიციპალური სისტემა გააკოტრებს კერძო ბიზნესს.
და ესე იგი მაშინ ეს ყველაფერი ხალხის ხარჯზე ხდება. რასაკვირველია ხალხის ხარჯზე ხდება. ძალიან სამწუხაროა ბატონო ალექსანდრე, ჩვენი გადაცემის თემა არის ერის მომავალი, ახალი თაობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რომელიც დაბადებიდან იწყება, ანუ ნაყოფის მედიცინა. მოდი ჩვენ მსმენელს გავაცნოთ თუ რა არის ნაყოფის მედიცინა, დღეს როგორი მდგომარეობა არის საქართველოში და ასევე მსოფლიო სტატისტიკა დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. რა თქმა უნდა, დემოგრაფიულ სიტუაციაზე თუ ლაპარაკობთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის სამედიცინო ასპექტი. რატო? როგორც არ უნდა ვეხვეწოთ ხალხს, გააჩინე. იმის არ ეყოს მგელი რა. არ გააჩენს თუ არ აქვს პირობები. ერთადერთი ეს არის შეგნებული მიდგომა. და როგორც პატრიარქმა თქვა და რელიგიური და თქვა პატივისცემის იმის მიმართ და სიყვარულის მიმართ მოხდა ის რომ უამრავმა ხალხმა ინება ისურვა და მესამე ბავშვი გააჩინა. იმიტომ რომ დემოგრაფიული კანონების მიხედვით ორი ბავშვი ოჯახში ნამაც არ იძლევა. მხოლოდ მესამე იძლევა. მამამ ვიცი დედა მამა წავლენ დატოვებენ მრავალშვილიანად უკვე სამშვილიანი და ეხლა კიდე უნდა გავითვალისწინოთ დაავადებები, ტრავმები, უბედური შემთხვევები. ამიტომ ესე იგი 3-4 საშუალოდ რა, ეს არის ოპტიმალური ვარიანტი. მაგრამ მეორე ასპექტი არის სამედიცინო ასპექტი. ყოველი მეხუთე წყვილი ჩვენთან და უფრო ეს პროცესი უნაყოფო. სამხელა რეზერვია. ეს ერთი. მეორე, გარდა უნაყოფობისა. ორსულობის შენარჩუნება. არ დავანებოთ თავი აბორტებს და აბორტებია და ისეთ სიტუაციას ცუდია რა თქმა უნდა, მაგრამ მოქმედებს. ესე ვთქვათ, უშვილობის სიტუაციაზე, მაგრამ რამდენია რომ თავისით მოშლა ხდება. ეს მეორე ასპექტი. ამაზეც უნდა იყოს არამხოლოდ ყურადღება პროგრამა მიღებული მხოლოდ ამაზე. მესამე ასპექტი ეს ეგრეთ წოდებული შობამდელი დიაგნოსტიკა. თუ როგორია ბავშვი ჩასახლისთანავე და ამაზე მოქმედებს ორივე შობლის ჯანმრთელობა ორსულობამდე მოქმედებს გენურ დონეზე დედის ორგანიზმი უფრო მოქმედებს, მაგრამ მამისგან ხო ნახევარგენებს ყოფილობ, აი როგორია მისის გენური სიტუაცია, გენური თქვა კომპლექსი, ისეც მოქმედებს რა თქმა უნდა. ეხლა აღმოჩნდა, რომ თუ ავიღებ ჩვენ მთელ სიკვდილიანობას ბავშვების სიკვდილიანობას ორსულობის დროს პლუს 7 დღე დაბადებისას, ანუ აგას ქვია პერინატალური სიკვდილიანობა. აღმოჩნდა, რომ შედარებისა საერთო სიკვდილიანობასთან რა, რაც არის, ეს 40%-ია. 40%, აი რაც იღუპება ხალხი, რა, 40%-ია, წარმოიდგინეთ. ეს რეზერვი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ამ 40%-ს თუ შევამცირებთ ორჯერ მაინც 20%-ი. აი ახლა რა? იძლევა მაგას დღევანდელი სამედიცინო. ეხლა გეტყვით ეხლა აი ივნისის ბოლოს იქნება მე-15 სოფლიო კონგრესი ნაყოფის მედიცინაში. ახალი მიმართულება, სადაც მე ჩემი ის მოგიღებულია საბერძნეთში, ათენში. ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი და ყველაზე აღიარებული. ყველა ახალი მონაცემი, ყველა ახალი ინფორმაცია, მეთოდი, ყველაფერი კარგი. ჩვენ თუ შევადარებთ იქ რა მოხსენებებია, შევადარებთ რაზე ლაპარაკი, შევადარებთ სხვა კლინიკებს სოფლიოში, გამოვრო ჩვენ ესე იგი კი არ ჩამოვჭით. სადვარ არ ვიცით. იქ თუ კეთდება უკვე მუცლად ყოფნისას ოპერაციები, ლაპარასკოპიულს რო ეძახიან რა, იქ არის ფეტოსკოპიური ოპერაციები. შედიან სპეციალური მით პატარა წვრილი მილით, რომელიც არაფერს არ აფუჭებს, არ აზიანებს, ნაყოფზე აკეთებენ ოპერაციას. მაგალითად, თუ ნაყოფს აქვს თიაქარი. ნაყოფს ხერხდება. იქვე, ესე იგი, იბადება უკვე ჯანმრთელი. გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული შობამდელი დიაგნოსტიკა გენეტიკის დონეზე.
რამდენია უკვე რომელ სად არ არის პრეიმპლანტაციური იმპლანტაცია იცით რომ ეს ჩანასახის ჩასახვა საშვილოსნოში აი პრეიმპლანტა სანამ ჩაისახება არის შესაძლებლობა უკვე ისეთი გამოიკვლიო და ნახო რა უჭირს გენურად თუ არ უჭირს რამე გენურად გარდა ამის ესეც ყველაფერი არ იქნება იქ სპეციალური ფერმენტი თორად იყოფა ერთს ტოვებენ მეორეს იკვლევენ და აბსოლუტურად ისე ერთი და იგივე ერთნაირად გამხარდება ეს მეთოდები რომ გადმოვიტანოთ რაღაცა სასიკეთო მოგცეს ამ ყველაფერს ბატონო თემური ძანა რომ ჩაოლებრი ამბავი ერთი მუნიციპალურ საავადმყოფოს გახსნა არ არის იმიტომ რომ თურმე ბიზნეს ესე იგი დაზიანებს და აქ რაზე ლაპარაკი აქ როგორ უნდა სხვა რაღაცაზე ვილაპარაკო. ამას წააგდება. გამოდის რომ ყველაფერი მიზან მიღება. ეხლა მე უკვე მაბადიეთ თურქეთში რომ მიდიან ანალიზ გამოსაკლებად რატო თურქეთში ხო მაშინ როდესაც თბილისის კლინიკები საბჭოთა კავშირში იყო თუ ყველაზე უკეთესი არა ყოველ შემთხვევაში საუკეთესო იყო როგორც სამეცნიერო ისე პრაქტიკული თვალსაზრისით და მთელი საბჭოთა კავშირი პატარა იმას შევიტან ჩვენთან კლინიკები არიან ორიენტირებული თქვენ კლინიკაზე არა ლაპარაკობთ თქვენ მუნიციპალიტეტი გინდათ იყოს და ხალხს დაეხმაროთ მაგრამ დანარჩენი ბიზნესზე არის ორიენტირებული და რასაც აკეთებენ რაც ყველაზე უფრო მეტ ფულს მოუტანს არ შეიძლება მედიცინა იყოს კომერციული სულ იმიტომ რომ მედიცინა და კომერცია ჩასახვაში აი როგორც ჩასახვაზე ვარ ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან მედიცინა ყოველთვის იყო არის და იქნება აუცილებლად სოციალური ესე ვთქვათ ცნება სოციალური მიმართულება საზოგადოებისგან არ შეიძლება მხოლოდ მოგებაზე იქნება მაშინ არ გექნება მედიცინა ეს იქნება კომერცია და კომერცია სხვა არის მედიცინა სხვა არა მედიცინაში შეიძლება რაღაც გარკვეული თემები და გარკვეული მიმართულება იყოს კომერციული არაფერი საწინააღმდეგო არ არის მაგალითად ესთეტიკური მედიცინა ნუ რასაკვირველია ამერიკაში მაგალითად დაზრევა სტომატოლოგიური ოპერაციების არა სტომატოლოგიაში საერთოდ არ არის არანაირი დაზრევა არ არის პლასტიკურებში არ არის ეგ დაზრევა თუ გინდა გაიკეთეთ თუ გინდა ნუ გაიკეთეთ ახლა ვიღავით დაპატიჟებული დიდი საერთაშორისო კონგრესი იყო მინსკში მე კი არ ვიძახე რომ კარგი ეგ თუ ცუდია მე ფაქტებს გეტყვით იქ კი ბატონო იქ შეიძლება გააკეთო კერძო საავადმყოფო მაგრამ უნდა იყიდო მიწა უნდა თვითონ ააშენო თვითონ მავროკ და იმუშაო მაშინ იმუშაო და ისე როგორც ჩვენთან ლარათ რო ყიდიან საავადმყოფოებს და მიყიდეს მშენებლებს ბიზნესმენებს ვიღაცას ისინი ექიმებს სამუშაოებიან ვის მიყიდიან ახლა ერთლარად მე ძალიან განცხადებას კითხულობ ხოლმე Facebook-ში განსაკუთრებით რომ აი ახალი ინოვაციური მეთოდი საქართველოში და რაღაცა ბევრი სიახლე ინერგება საქართველოში და რა თქმა უნდა მაგრამ ის ორიენტაცია მთავარი როგორც სხვა ორიენტაცია აქაც მთავარია რაზე არის ორიენტირება ისე იმიტომ აკეთებენ აი ნაყოფის დიაგნოსტიკის მედიცინაში რამდენი წელია არის სიახლე აი ახლა გეტყვით სად არის საერთოდ ნაყოფის მედიცინა ჩვენთან სად არის ერთი 10 წელია აი როგორც ბატონი თემური ბრძანა რომ ვიბრძვი რას არ ვაკეთებ პარლამენტი და დაწყებული სამინისტროს ხელმძღვანელობა იცვლება მთავრობა იცვლება მაგრამ ჩვენ ისევ ადგილზე ვარ ერთი რაღაცა რომ გამოყონ კი ბატონო თუ გინდათ კომერციული იყოს მაგრამ არ შეიძლება ჩვენ ექს თან ხარავ გავხსნათ საქართველოში ერთი მაინც ნაყოფის მედიცინის სამეცნიერო კვლევითი და პრაქტიკული ცენტრი. სადაც ეს ყველაფერი იქნება, ხო, მე დაგვეხმარებია. დიაგნოსტიკა, მკურნალობა, დაგვეხმარება საერთოდ არ არის საქართველოში. არც ერთი სამეცნიერო ინსტიტუტი არ არსებობს. რაც იყო, ყველა დაკეტეს. აბსოლუტურად. და როგორ შეიძლება მაზე არის ლაბორატორია. აქ ლაბორატორია არის იმაზე, რომ ექიმები დიდი ბირთვი ხართ, როგორც ვიცი, 52,000-ზე მეტი ექიმია საქართველოში. მათ შორის მედიცინის მუსაკები ექსპერტთა საბჭოში ვიყავი. სანიტრები და ხმა მოიღოთ ხო პარლამენტის სწავლულ ექსპერტთა საბჭოს წევრი ვიყავი 90-იან წლებში და ჯანდაცვის კანონის განხილვა რო იყო მწონებული კოტე ბარქაი აცხადებს ესე იგი 56 ლიცენზირებული სამედიცინო ინსტიტუტი იყო. და უამრავი კიდე ელოდებოდა ლიცენზიას.
ეხლა გესმით რაზე ლაპარაკი? მე კანცლერის განცხადებასაც მოусმინე. ხო? მე არაფერი საწინააღმდეგო არა მაქვს, მაგრამ ეხლა პლაკატზე როგორ შეიძლება მედიცინა ასწავლო სტუდენტს? ხო? ეს გამორიცხულია. თუ სწავლის პროცესში ამაც ამ უკანასკნელო პერიოდში ძალიან მომრავლდა ექიმის შეცდომები, დაზარალებული პაციენტები, ეს არაკვალიფიციური სამედიცინო შეცდომები ყოველთვის იყო და ყოველთვის იარსებებს. ეს გამომდინარე იქიდან ადამიანის აგებულება ჩვენ რო ვიცოდეთ ნორმალურად, ხო? მაშინ მაქსიმალურად იქნება ეს შემცირებული. მაგრამ თავად ექიმი როდესაც ჩაყენებული არის იმ პოზიციაში, რომ იცი რა, მეს ვარ მაინტერესებს იმას რა ჭირს. მე მჭირდება ფული. ანუ შენ მოგივიდა პაციენტი, ამას ეუბნება მფლობელი. ხო? შენ მოგივიდა პაციენტი, აი ამდენი თანხა უნდა შემოიტანო. ის იძულებული, იმან რა უნდა ქნას. ხო? განათებო, ეს ერთი მეორე მომენტია კიდე ამასთან დაკავშირებით მჭიდრო. რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, როდესაც მოსულან, ეხლა იციან რომ თუ რამე კეთდება, უნდა გაკეთდეს უმაღლეს დონეზე. დაივლიან 3-4 ეხოსკოპის ესე იგი მოსაკათ ოფის მე მოდი მოვიქ სხვადასხვა პასუხებია ახლა არსად არ არის ჯერ ეს ერთი ისეთი სისტემა შექმნილი რომ ყველას კონდეს თავისი შეცდომების აღრიცხვა ონლაინში ამ იმაში არ არის აქ ჩვენთან გარდა ამისა არის ძალიან დიდი პრობლემა სხვაგან თუ გაიკეთა ეუბნება რატო გაიკეთე სხვაგან დაცი შუგაზე არა ლაპარაკი არა გასაგებია სხვაზე იმიტომ ჩვენ ესე იგი თანამშრომლობთ აიო უნდა მოხვიდე ჩვენთან და ჩვენთან გაიკეთო ურეკავ იმ ექიმს რომელიც ჩემი მოწაფეა ნახევარი შეიძლება თბილისი არა ცოტა ნაკლები მაგრამ და ესე 79 წლიდან წარმოიდგინეთ რამდენი მომზადდა ი ბანდოშაშო ეხლა თქვენი მოწაფეა რო ყველა რა ვქნა არ გავაკეთებ გამაგდებიან აი სინამდვილე როგორია თუმცა კი არ ვიცახეთ სულს გააკეთებს არასწორ გააკეთებს მაგრამ შეიძლება აი სრულფასოვანი აი მოცულობით რაც საჭიროა და საერთაშორისო მოთხოვნების შესაბამისია ვერ გააკეთო იმიტომ რომ მაგას ხავს 30 პაციენტი დღეში რომელიც იცით ისე დაზღვევით და დაზღვევა კიდე რას იძლევა აძლევენ 2 ლარს და ამუშავებს ის პრობლემები ამუშავებს ეუბნება და რა ხარის როგორ უნდა მოასწროს ამის გაკეთება მე ვფიქრობ სოლიდარობა გაერთიანება გაკლიათ ექიმებს თქვენ რომ ერთიანი დაგეთ მოახერხოთ ეს მარტო ექიმების პრობლემა არ არის ეს ზოგადად ქართული საზოგადოების პრობლემა არის და ექიმებიც ერთ-ერთი დადგებით ერთად მე ვფიქრობ რომ საზოგადოებაც დაგიჭერთ ხალხს აი ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ვილაპარაკოთ პრობლემებზე არ დავმალოთ არაფერი და გამოვიდეთ ერთად დავდგეთ გავერთიანდეთ რომ პრობლემას იმის ყველაზე დიდი ბედნიერება იქნება საზოგადოების გაერთიანება არა რაიმეს წინააღმდეგ არამედ იმ პრობლემების გადასაჭრელად რაც ქვეყანაში არის შექმნილი. სფერო არ არის. ეხლა ერთი მომენტია. აი, სულ როცა ვიკრიფებით რაღაცებს ვსჯელობთ, აღმოჩნდა, რომ მენტალიტეტი, ქართული მენტალიტეტი სხვანაირია. ერთი რა არის საკმარისი ამისათვის? თქვათ, რომ ქართულში არ არის სამი ძირითადი სიტყვა, რომელიც ევროპას მისცეს უზარმაზარი ბიძგი განვითარებისთვის. ეს არის დისციპლინა, ეს არის ინტერესი და სოლიდარობა. რა თქმა უნდა. არ არის. ჩვენ ვეძებთ. ფუნდამენტი. ყველგან ვეძებთ. იმაში რა ქვია, ინტერნეტში ვეძებთ, ჯავხში წავედ ქართული არ არის. ეგ შემოსული სიტყვები იმ ენაში, სადაც ეს არ დამკვიდრდა და თვითონ ცნება არ არის, რაზეა ლაპარაკი. თუ ეს არ წავიდა მენტალიტეტის შეცვლა როგორ უნდა გავითარდეს? სოლიდარობაზე ლაპარაკობ. რა არის სოლიდარობა? არ იყო არასდროს ცნობილი საქართველოში, თორემ იქნებოდა ენაში, არა? ცნობილი. რას? ბატონო, აი მითხარით, რამდენი მოვიდა, როცა თქვენ თქვით რომ აი საჭიროა ეს მუნიციპალურ სამსახურში და თქვით რომ შევიკრიბოთ. აი მაგეკითხარით, წეგან სოლიდარობა არ არის. ერთ მაგალითს. მაგას მეცნიერის ცენტრზე ლაპარაკია. ასე თქვათ
პრაქტიკული ურთიერთობიდან ეს არის 90-იანი წლები, როდესაც ლიცენზირება დაიწყეს. ანუ ლიცენზირება დაიწყეს მეან-გინეკოლოგებით. როდესაც მე რატომ მეან-გინეკოლოგებით რო დავსვი ეს კითხვა, ხო? ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო მომუშავე სამედიცინო დაწესებულებები იყო სამშობიაროები. და რის საფუძველზე აკეთებთ ამას? ხო? საფუძველი არ არსებობდა. კანონი არ იყო მიღებული, მე ამაზე ავდეხე მთელი ამბავი, არ დამიტოვებები არც პრესა, არც ტელევიზია. რამდენიმე ხნით გადაიდო ლიცენზირების საკითხი და ხო, კიდევ ყველაზე მთავარი იყო ესეთი ისა, რომ ლიცენზირება ესე იგი აბარებ კომპიუტერზე, თუ კომპიუტერზე ჩააბარე, მე აბარებ წერით გამოცდას, თუ წერითი გამოცდა ჩააბარე, მე აბარებ ზეპირს. ანუ ისეთი სისტემა იყო, ხო გახსოვს, საშა, ხო? სისტემა გააკეთეს, რომ შენ ცოცხალი თავით თუ არ ჩააწყვე და თუ ფული არ გადაიხადე, ლიცენზიას ვერ მიიღებ. იმ დროს ვერ მიიღებ. იმ დროს, რასაკვირველია, მე იმ დროზე მაქვს ლაპარაკი. და მაშინდელი მინისტრი ეს არის 96 წელი, ხო? მე მგონი ჯანდაცვის კანონი რო იყო 94 ხო? და ასე ვთქვათ ჯორბენაძე ჭკუაზე არ იყო, გააგდეთ ეგ სამსახურიდან, ურეკავდა ჩემს თავარ ექიმს. და როდესაც მე ზურა ჟვანია მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო, ანუ მე გავიგე ერთი მომენტი, რომ 13 მილიონი დოლარი იყო გადმორიცხული მსოფლიო ბანკიდან ექიმების გადამზადებისათვის, ხო? ანუ ეს უნდა შექმნილიყო კურსები, უნდა გაევლო ექიმის და მე ჩაებარებინა, ასე ვთქვათ, როგორც იყო მიღებული ჩვეულებრივად საბჭოთა კავშირის დროს, ყოველ 5 წელიწადში გავდიოდით, ექიმები გადიოდნენ კვალიფიკაციას, აბარებდნენ გამოცდას და იღებდნენ იმ თავის, ასე ვთქვათ, ხარისხს კვალიფიკაციას. ხო? და აქ ესეთი ის არანაირი მომზადება, ის 13 მილიონი ფული ჭირდება იმათ. გაიგეთ? არა, მე მეორე მომენტი მაპატიესაშა და ამიტომ რატო თუ კომპიუტერზე ჩავაბარე მე ვთხარი რაღაც საჭირო არის წერითი გამოცდა. რას ქვია რა საჭიროა წერითი გამოცდა? და მაშინ იყო რომ ერთმა პირდაპირ მითხრა ჩვენმა მეგობარმა, რომელიც წავიდა ჩასაბარებლად, რომ მე ვკითხა, ეს კითხვაო, წინასწარ კითხვებსაც არ იგებდა. რაღაც ბუნდოვანია. აი როგორ გავიგოთ, ასე გიპასუხებთ, არასწორია, ისე გიპასუხებთ, არასწორია. აბა როგორ გინდაო გენაცვალეო? აბა ჩვენ როგორ უნდა ვიარსებოთ, ჩვენ როგორ უნდა ჩაგჭრათ? პირდაპირ იყო ასეთ ლაპარაკი, შემიძლია თუ საჭირო იქნება, დავწერო ვინ მითხრა, როგორ მითხრა და ახლა მეორე მომენტი კიდე. იყო კრედიტ ქულები. დიახ, კრედიტ ქულები. იყო ესე იგი ამ კრედიტ ქულების რეალიზაცია. მიშა სააკაშვილის ბატონ მიშა სააკაშვილის თავრობის დროს გაუქმეს. რატო გაუქმეს? აბა мотивация იყო რა. არა, თქვენს რატო? არა, ძალიან დიდი ბოდიში. თქვენს რომ ის არის კორუფციის წყარო, აღიარეს. კორუფციის აღიარეს. მაგრამ რა შეიცვალა? ეხლა თუ კორუფციის წყარო იყო, პოლიციაც იყო კორუფციის წყარო. ხო შეცვალეს პოლიცია, ხო? იყო საჭირო რა? სურვილი. და მონდომება. აქაც შეეძლოთ, მაგრამ პოლიცია სხვა მიზნებისთვის იყო ალბათ იმ დროს საჭირო. არის კიდევ ბატონვალად. ეხლა გიყვე, არა, კიდევ ერთი მომენტი. და გამოვიდა რა? ამთავრებს არავითარი ანალიზი მისი შემდგომი საექიმო იმის არ არის. არაფერი არ ვიცით რა შეცდომა, რა როგორ რამაირად და რა პრაქტიკულად აი ამ ბოლო 10-15 წლის განმავლობაში მით უმეტეს მაშინ როდესაც აი სა ბოლო 8 წელი რაც ესე იგი მე 10 წელია ხო რაც გაუქმეს ეს კრედიტულების სისტემა თელსოფლიოში ამერიკაში იაპონიაში ინგლისში ყველგან არის იმიტომაც შემოიღეს რომ სარესურსო ორგანიზაციებმა თქვეს მაშინ შევამძეს რომ უნდა გააკეთო ბატონო მიშა მოსყოება და პრაქტიკულად ახლა 10 წელია ეს არ კეთდება და მოსახლეობა პირისპირ არის გაუკვირველი კვალიფიკაციის და მომზადების ექიმების. აი ეს მითხარი.
სოლიდარობაზე ლაპარაკი. ვინ დაუჭერს ეს ნაწილი, რომელიც ესე იგი არ არის მომზადებული ერთმანეთს და არც ერთმანეთს არ ხვდებს, არც სოდას უჭერენ. აი გეტყვით, უბრალოდ პატარა რაღაც მალყოფიეთ რა. შეიძლება გამიგრძელდა, მაგრამ აი ვიღო ჩვეულებრივი ამბავი. ეს არის აი რაც ბატონ თემურის საქმესთან არის დაკავშირებული ეკოლოგიას. მე მინდა მე დავალმაგთებ. ვინმე იცის რამდენი შემოდის ჩვენთან გენ-მოდიფიცირებული პროდუქტი, რომელიც დაწყებულებიდან რომ კიბოს იწვევს და დამთავრებული ნაყოფს საშინლად მოქმედებს. არავინ არ იცის. არა და მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში წარმატებით გამოიყენება ეკოლოგიურ ალტერნატიული მკურნალობის მეთოდები. ეხლა გეტყვით, ევროპის სტანდარტებით გენ-მოდიფიცირებული იყოს განზავებული შეიძლება სხვა პროდუქტებში 0.3%. 0.3% და უკეთესად. სხვა კიდე რა. ავიღოთ წარწერები. უნდა იყოსო წარწერა. სად არის წარწერა? ან თუ წარწერა არ არის, ვინმე დაისაჯა? აი მანახეთ. ანდა სად არის სანიტარული სამსახური, რომელიც ისევ გაუქმდა ბატონ მიშას და იგივე მიზეზით კორუფციის წყაროა. იგივე პოლიციის მაგალითად უნდა სანიტარული სამსახური. ესე იგი, როგორ შეიძლება სურსათის კონტროლის ერთ-ერთ პატარა ორგანიზაცია მოერიოს ყველა იმ დანაშაულს, რომ მთელ საქართველოში რამე ბროშურების სახით მაინც იყოს, რომ მოსახლეობა გაეცნოს რა. ახლა მეორე მომენტი. ავიღოთ უფრო ნაყოფთან რაც არის დაკავშირებული. იოდ დეფიციტი. კი ბატონო, ცუდია დეფიციტი. მაგრამ ყველას უნიშნავენ ბატონო. აი რატო უნიშნავენ ყველას ამისენ? აი ჩვენი მეგობარი გაიდლაინში წერია ბატონო საშე და იმიტომ უნიშნავენ. აი რუსიკო პროფესორი, რომელიც მუშაობს იგივე იმაში ექიმთა კონტროლის დაავადებათა ცენტრში, ბატონ პროფესორ ამირან გამყლიძესთან გამოიკვლინა, გააკეთა შრომა, რომ საქართველოში 99% არ ჭირდება იოდი, არ ჭირდება. აძლევენ ზედმეტს და ზედმეტობა როგორც ნახევრობა რა სიწვევს ეს ზედმეტი გართულებებს იწვევს ძალიან დიდ გართულებას აი შეიძლება იცით რომ სორს აღიყვან შემიძლია ნაყოფზე რა თქმა უნდა იბადება პრაქტიკულად ავადმყოფი როცა ზედმეტობა იგივე ავიღოთ ფოლიუმის ჟავი ყველას რო აძლევენ და იძახიან კარგია ამ დროს აი ისეც ეკოლოგიური სიტუაცია იმიტომ რომ ავტოდიატროგენული ან ექიმის მიერ წამოსული ფოლიუმის ჟავა, რაც გამოდის, რაც იყიდება, ეს არ არის ბუნებრივი, ეს არ არის ფოლიუმის ჟავა, ეს არის სინთეთიური პროდუქტი, რომელიც დამტკიცდა, აი 5 წელი ამაზე ლაპარაკი, ქალებში კიდევაც რომ მოსულობის დროს მიიღოს და მერე დაანებოს თავი, რამდენი წლის მერე არ ვიცით, უფრო ხშირია იქ შემთხვევები ძუძუს კიბოსი. კაცებში პროსტატის კიბოსი. დამტკიცდა ეგ, იმიტომ რომ სულ სხვა სტრუქტურა აქვს. გარდა ამისა, ფოლიუმის ჟავა ნატურალურიც რომ იყოს, ორსულობის დროს ეფექტურია მხოლოდ მაშინ, თუ 2 თვით ადრე ჩასახვამდე იყო მიღებული. 2 თვით ადრე. იმიტომ რომ მისი დაგროვება, კუმულაცია და ეფექტი მხოლოდ 2 თვის მერე ჩდება და მერე რო ეუბნებიან, აი 5 თვემდე უნდა დარიო ფოლიუმის ჟავა. ეს არის მავნებლობა, ეს არის დანაშაული. არ შეიძლება თუ 2 თვით ადრე არ დაიწყო მიღება. არ დაიწყო ეს პროცესი. უკვე 2-3 თვემდე რომ მივიდა, აზრი არ აქვს. ორსულობამდე. ამაზე აზრი არ აქვს. პასუხს ვინ აგებს? არ ვიცი, არ ვინ აგებს, გაიდლაინებია ძველი ისიც გაიდლაინები, რომელიც არ ითვალისწინებს არაფერს. ამერიკაში იყო ფორტიფიკაცია ასეთი პროდუქტების. ესე იგი, ფოლიუმის ჟავა, იოდი უნდა დავუმატოთ პულისკილს და ასე შემდეგ. ნახეს რომ ესეთი უბედურება მოხსნეს ეგ. აი ესეთი ცუდი სიტუაცია ამხრივ და ეკოლოგიურად კიდე მაბატიეთ რა. აი ბატონო თემური ალბათ იტყვის რა მდგომარეობა გარემოს გაჭუჭყიანების ხრი. ეს მეორე, მესამე. ახლა მე კიდე ვიტყვი, აი ნარკოტიკებზე ვიტყვი, სიგარეტებზე ვიტყვი, თამბაქოზე ვიტყვი და ვიტყვი ალკოჰოლზე. არსებობს ერთი ცნება, ნაყოფის ალკოჰოლური სინდრომი. იქ სადაც გადაჭარბული რაოდენობით ალკოჰოლს ღებულ ქრონიკული ალკოჰოლიკი არ არის აუცილებლად იყოს. აი მოკეიდე. იქ გაცილებით მეტი უფრო ხშირია, იქ გაცმეტი შემთხვევა ნაყოფი და კაცი, ქალი არ არის. არა, იქ უკვე იმის გენებში და სქესობრივ უჯრედებში ეს გენები არა, იმდენი სულება რომ ან ნაყოფში ასეთ იმას იწვევს. იგივე ეხება თამბაქოს.
თამაკო ნაკლებად კაცებზე თქვა მოქმედებს, მაგრამ ხალი ორსულობის თუ მოწია. და ორსულობამდე 6 თვე უნდა გავიდეს, რომ ეს გავლენა მოიხსნა. იბადება უფრო დაბალწონიანი ბავშვი, სუსტი, უფრო ხშირად ავად არის, შემდგომში 5 წლამდე სიკვდილობა მეტია ვიდრე სხვა ჯგუფებში. და მესამე, ნარკოტიკი. აი წარმოიდგინე. ახლანდელ აი ამ განვითარებულ მოვლენებასთან დაკავშირებით. რომ აი სუბუქი ნარკოტიკი ეს სხვა რაღაცაა ისე. ანუ თემურს ველაპარაკე ხლამის შესახებ და იცის ეს ამბავი, მაგრამ სხვა ვინ იცის რომ წარმოიდგინეთ იქ სადაც აი მარიხუანას ჩვენ ან ჰაშიშს რაც გინდა დაარქვით. რეგულარულად ღებულობენ დაანებეს თავი ამის მიღებას. 1 წელი გავიდა და მაინც თუ ნახავთ ეს დიდ გამოკვლევების უზარმაზარ რაოდენობაზე გაკეთდა მტკიცებითი მედიცინის პრინციპების გამოყენებით, მულტიცენტრული ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ გამოკვლევები. ძალიან სერიოზული ხალხის და ძალიან სერიოზული 100,000-ობით ხალხის და სერიოზული კვლევარების გამოჩნდა ძალიან სერიოზულ ჟურნალებში. აღმოჩნდა. აი წარმოიდგინეთ. აღმოჩნდა რომ ის ბავშვები, რომლებიც იბადებიან ასეთი მშობლებისგან, განვითარების ინდექსი დაბალია 50%. IQ ეგრეთ წოდებული ინტელექტუალური კოეფიციენტი. 50% დაბალია. მე დავფიქრე, აი ნახეთ. ავიღოთ ქვეყნები, ძირითადად მუსულმანური ქვეყნები, სადაც ღვინო აკრძალულია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეწევიან ხაშიშს იქა. დაჯდებიან აი სუფრასავით არის და ღვინოს მაგრებულობ. აი ხლა მითხარით იმ ქვეყნებში გინახიათ ან ნობელის პრემიის ლაურეატი ბოლო 20 წლის განმავლობაში. და ავიღოთ დავანებოთ ეს ან კაი მხატვარი, ან ცნობილი მწერალი. ერთადერთი თურქია, მგონი ისიც მგონი მორწმუნე არ არის. მეორე მომენტი კიდე, ესე იგი, ავიღოთ ეს დანია, ავიღოთ ბენილუქსის ქვეყნები, ჰოლანდია. აი მითხარი, ამ ბოლო 20 რაც დაუშვეს იქა. რამდენი გამოჩენილი ადამიანი გამოვიდა ინტელექტუალურ თიკეთიდან და რას იწვევს ეს? იწვევს რომ რაც თავარია ერისთვის ინტელექტუალი. ინტელექტუალური განვითარება, ინტელექტუალელები ყავდეს. ისინი ცირდება და რას ღებულობთ, რომ სხვა ვინც უფრო ჭკვიანია, ის დაგეუფლება. რა თქმა უნდა. შემოვა აქა და კარგად იყავ. რა თქმა უნდა. აი ეს არის პრობლემა. ესე იგი ვიღაცას აწყობს ჩვენი როგორც ერის დეგრადირება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ისეთი პარლამენტი ყავს, სიგარეტი აკრძალეს, როგორ შეიძლება სიგარეტი მავნია და კატასტროფა არის, სამაგიეროდ ლეგალიზებული უნდა იყოს ნარკოტიკები. აი, არსებობს რაღაც, რაც შეიძლება ადამიანმა, ჩათვალო, რომ აი შეიძლება, იქ ვიღაცამ შეცდომა დაუშვა. ხომ ლოგიკა ხო უნდა არსებობდეს. როგორ თუ სიგარეტი ესეთი მავნებელია, ნარკოტიკი არ არის მავნებელი? და ვიღაცები გამოდიან და რაღაც სისურელეებს ლაპარაკობენ. ეს თვითონ ჩვენი საზოგადოების პრობლემა არის. ჩვენ რომ ნორმალური საზოგადოება ვიყოთ, ჩვენ რომ ჩვენში აი შეკრულება, სოლიდარობა არსებობდეს, ხო? ამას ვინ გაბედავდა? ვინ გაბედავდა მართალია? არავინ არ გაბედავდა, ამიტომ არის ისევ დისციპლინის და განათლების პრობლემები. რასაკვირველია. ზუსტად ეს არის ის პრობლემები, ჭაობი, რომლიდანაც ჩვენ ამოსვლა არ გვინდა, განა ვერ ამოვდივართ. ამოსვლა არ გვინდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველას ისეთი დამოკიდებულება აქვს. ერთი ვიდა რომ მოყვეთ თქვენ საინტერესო მომენტი იყო ვიყავით რაჭაში მქონდა გაფრთხილების წესი ერთ-ერთმა ექიმმა იმ ამბავზე რაც ბატონი თემურ ბრძანა ღიაცის ქვეშ ესე იგი უზარმაზარი 100,000-ობით ტონა ნარჩენია იქ ხო იყო ის რა ქვია დარიშხანის მოპოვება და აბინძურებს იქაურობას და მოქმედებს და საშინელება ეს ეკოლოგიური კატასტროფა რა თქვა არ გახსოვთ ხალმა აღარ მინდა რა მოხდა იმ ახლობლად ყველაზე გემრიელი კიტრი და პამიდორი მოდის კი ეხლა წარმოედგენ მე მინდოდა მე პასუხობ რა გაიქცა რომ დარიშხანი ტკბილია და სიტკბო იქ ხდება და ტკბილი იქნება და გემრიელი იქნება მაგრამ მაშინ თუ კარგია ასე ბაჟი ჩერნობილშიც ესე იგი მეტრიანი კიტრებია და 2 კილოგრამიანი პამიდორები რატო არ იყენებთ მაგას აი ეს ხალხის მენტალიტეტი და ხალხის განათლება და ექიმების და რაზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ როდესაც ექიმებში ეგეთი ამბავი და ხალხში რა იქნება ეხლა განათლება ექიმებს ცალკე თემაა კიდე
რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია, განათლება, მაგალითად მე მქონდა საშვილოსნოს დიაგნოსტიკაზე ფარისებრ ჯირყვალზე ეხოსკოპიური 4-5 კლინიკის მონაცემები ერთი პაციენტის აბსოლუტურად სხვადასხვა რადიკალურად განსხვავებულები ერთმანეთისგან და ამ არაპროფესიონალიზმი და არაკვალიფიკაციურობით ეხლა მე ყველაზე არ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, ბევრი წარმატებული თავს გამოჩენილი პროფესიონალიც და ზარალდებით ჩვენ პაციენტები და უკვე ის ნდობის ფაქტორიც ექიმსა და პაციენტს შორის ურთიერთობაც იკარგება, დაიკარგა უკვე, იმიტომ რომ იმ პროფესიონალებისიც აღარ ჯერათ უკვე ვის მიმართოთ ეს ვიტყვიცით ჩვენი უბედურება რაში არის, რატო ვართ ესეთ კატასტროფულ მდგომარეობაში ექიმის მოსამართლის, მღვდელის და მასწავლებლის პროფესია გახდა სპეციალობა. პროფესიონალები აღარ არიან. ექიმს თუ არა აქვს შინაგანი განწყობა, რომ ის მკურნალია, ხო? იმ ექიმს აზრი არ აქვს, რომ ექიმმა იმუშაოს. თუ მასწავლებელს პედაგოგობა, მასწავლებელს სიყვარული არ აქვს და აი იმ ბავშვებში არ შეუძლია დაინახოს, როგორ რანაირად უნდა განავითაროს ის, ხო? იმას პედაგოგად ყოფნა. ნუ მე ჩემს გამოცდილებას გეტყვით. მე მახსოვს, უკვე კარხახნის ვიყავი, როდესაც ერთ-ერთმა მასწავლებელმა შევედი კლასში, დასვენება იყო, შესვენება იყო და მეორე მასწავლებელს ელაპარაკება და ჩასული ვიყავიო ბუფეტშიო და ერთადერთი მოვასწარიო, რომ სოსისი შევჭამეო. აი გაოგნებისაგან ხო პირი ვერ დავმუწე. როგორ ბუფეტში რომელშიც მე ჩავდივარ, ჩემი მასწავლებელიც იქ დადის. აი ეს იყო დიახ. იმიტომ რომ თვითონ ის პედაგოგები იყვნენ ისეთები. იგივე ექიმს ეხება. რასაკვირველია. მე ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, კატეგორია ადამიანების ჩემთან სასაუბროდ დადიოდა. ნუ ლენინგრადში ცხოვრობდი და იქ მუშაობდი და მე ძალიან მიკვირდა, რომ ვფიქრობდი, რომ ეს ქალები ან შეშალა ჭკუიდან მე მივხვდი, მე გავაცნობიერე, მე ეს რა იყო. როგორი ნუგეში იყო ექიმის საუბარი პაციენტებთან. და პრობლემა იმაში ეკიდე, რომ მოწოდება აი ამ პროფესიამ ექიმის განსაკუთრებით უნდა იყოს ძალიან ნიშნულოვანი მაღალ საფეხურზე მდგომ. აუცილებლად თუ მიდის ექიმი სამუშაოდ მხოლოდ ანგარების გულისთვის, იმისთვის რომ შეინახოს თავი და არ ეწოდება ადამიანი, არ უნდა დაეხმაროს ავადმყოფ ადამიანს. უნდა უყვარდეს, საშა, უნდა უყვარდეს ადამიანი, არ უნდა ეწოდებოდეს. შეწოდება საშინელება არაფერია. სიყვარული უნდა უყვარდეს ის. რანაირად შეიძლება სხვანაირად. გეწოდება ეგ სიყვარულის გამოვლინება ერთ-ერთი. მე ეს მგონია. ეხლა მეორე მომენტი, რა უნდა გააკეთო? აი რა უნდა გააკეთონ ეხლა ექიმებმა, ვისაც არ აქვთ ესე კრედიტ ქულების ის შესაძლებლობა, სად უნდა იარონ, რა უნდა გააკეთონ? სად უნდა შეიძინონ ეს ცოდნა? პირიდან საღამომდე ის მუშაობს. ვინაცვლის ბალნათემურ მაგ ინფორმაციას. რომ დაიხვეწოს 5 წელიწადში ერთხელ იყო ექიმთა დახელობის ინსტიტუტში კურსები, სადაც უნდა ის ახსიახლე ყველაფერი ახალი რაც არის. და არა მხოლოდ დანერგილი, არამედ მხოლოდ შემოსული. რომ ენახა გაეცნო და შესაძლებელი გამოიყენებინა. სად არის ეგ? ინტერნეტში არის მხოლოდ გაიდლაინები, მითითებები, მაგრამ პირადი კონტაქტი, პირადი ურთიერთობა, პირადი ასე ვთქვათ, გამოცდილების გადაცემა და რაც თავარია, პაციენტისადმი, ცხოვრებისადმი დამოკიდებულება. აი მე რამდენი ხანია ვასწავლი სტუდენტებს და ორ ჯგუფად იყოფა ეს სტუდენტი, რომელიც აკყვება და უნდა ესე ამ გზას და მეორე ჯგუფი, რომელსაც სულ არ აინტერესებს, თავისთვის არიან. და ეხლა აი რამდენი წელია ვასწავლი პრაქტიკულად 79 წლიდან რაც ეხოსკოპია დავიწყე დროულად მედის სახელმწიფო ინსტიტუტში ვიყავ. ეხლა ისინი ვინც არაფერს არ აკეთებდა,
გახდა უმრავლესობა მფლობელი, ზოგი სამოდყოფოში თუ არა სხვაგან წავიდნენ, ბიზნესში წავიდნენ და ფიქრობენ მხოლოდ იმაზე, ესე ბიზნესი როგორ წავა. ეს ფაქტია და შემიძლია გვარებით სახელმწიფო ამით იმ წარჩინებულ მართლა კვალიფიცირებულ და სწავლის მოწოდებულ ადამიანს საერთოდ აუღერება ყოველგვარი ეს უნდა იყოს სახელმწიფოს პრეროგატივა, რომ მისცეს შესაძლებლობა დასვას თავის ადგილზე. ალექსანდრე, თქვენ წლებია ახართ საქართველოს მეცნიერთა და სპეციალთა ასოციაციის მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ხართ სათავეში ძალიან დიდ საქმეს, უკვე 44 სკოლა კონფერენცია გექნება ამჯერად ჩაქვში. მე ვიცი რომ ბაკურიანში აატარებთ ზამთრის პერიოდში, ზაფხულში ჩაქვში გაქვთ და ძალიან ბევრი აქტიურად არის ექიმი ჩართული, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ფარმაცევტულ კომპანიები და ასეთი შეკრებები, ასეთი სკოლა კონფერენციები არ აძლევს რამე სასიკეთოს აი სპეციალისტებს, რისთვის ტარდება მაშინ და ვიცი რომ დიდი მოცულობითი შეხვედრები გაქვთ და კარგია რომ ახსენეთ, ესე გაგახსენდათ ეს ამბავი, მეც ესე იგი მომეცა შესაძლებლობა ამაზე ვილაპარაკო, თუმცა ეს ჩვენი დღევანდელი არ იყო თემატიკა, მაგრამ რა კი შევეხეთ ექიმების განათლებას და იმას ესე იგი 97 წელს პირველად ესე იგი თუმცა მანამდე სტარდებოდა, მაგრამ ეს არ იყო თვით დაფინანსებაზე, თვით იმაზე. აბსოლუტურად უანგარო ყოველგვარი მოგების გარეშე ეს ასოციაცია ატარებს ექიმებისათვის იმას, რაც სჭირდებათ. რაც ისინი სხვაგან ვერ ნახავენ. აი ბაკურიანში ქონდა 53 სკოლა კონფერენცია, ის პოლითემატიკურია ჩამოდიან. პოლითემატიურია, ყველა სპეციალობას ექიმს ეხება, ყველა შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. რაც თავარია, პირველ ხელიდან აიღოს ის, რაც მის ყოველდღიურ საქმიანობაში საჭირო იქნება და წაადგება. გეტყვით, მხოლოდ ბაკურიანში იყო 7 საერთაშორისო ერთობრივი სიმპოზიუმი, უცხოეთით თქვენ, მათ შორის შვეიცარია, უკრაინა, რუსეთი, ბელორუსია, მანამდე ქონდა ჩვენ ესე იგი ძალიან ბევრი სხვა უცხოეთ ქვეყნებიდან და შვეიცარიიდან, შვეიცარიული ასე შემდეგ. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა და კონტაქტები, რომ მოვიწვიოთ ეს ხალხი. გაეჩნოთ სიახლე. მოვიწვიოთ და ისინი ჩამოდიან, როცა ჩვენ ამას თხოვდა, ისინი რო ჩამოდიან, პირდაპირ პირველი ხელიდან ჩვენი ექიმები ღებულობენ ამ სიმპტომებს, მაგრამ პრობლემა სხვა არის. ყველას არ შეუძლია მონაწილეობის მიღება, რატო? იმიტომ რომ ეს ხო უნდა ჩაატარო სასტუმროში, უცხოელი რო ჩამოიყვანო და ჩვენ მაგალითად ბაკურიანში ყავდა 25 უცხოელი. ესე იგი ცალკე აცხოვრე ისინი, ცალკე აქ ჩაატარე, არ გამოდის, არ არის მიღებული სოფლიოში. და ეხლა ეგეთი რამე რომ გააკეთო, უნდა დააბინაო. და ბევრს არ აქვს შესაძლებლობა დღევანდელი ფასები, მიუხედავად იმისა, რომ გვაძლევენ ძალიან დიდ ფასდაკლებას სასტუმროებში, მთლიანად სასტუმროში 200-300 კაცი როს და ჩამოდის. რა თქმა უნდა, უფრო მისაღებია სასტუმროსთვის ფასდაკლებას ვიკეთებ, მაგრამ მაინც უჭირ. ჩვენ გვინდოდა ცალკე გავაკეთოთ აფხაზეთის ექიმებისთვის, ტოლვილებისთვის თუ გადაადგილებული პირებისთვის, მაგრამ არ შეუძლიათ. რა ვის არ მიმართეთ? რა ვეკეთ რომ დააფინანსო? ფინანსურად არ შეუძლია. კი, არ უშეუძლია. ესე იგი უნდა გადაიხადოს რაღაცა ბოლოს და ბოლოს. მეორე მომენტია, სამშახურიდან არ უშევით. აი თქვენ რომ მიდიხართ, ჩვენ ესე იგი პაციენტები გვაკლდება და შემოსავალი გვაკლდება. აი ერთი კომერციული მიდგომის ამბავი. იმის მაგივრად, რომ დაწესებულების ხელმძღვანელი აფინანსებდეს თავის ექიმებს, რომ წავიდნენ რაღაც ინოვაციები, დიახ, იმ მაგის მაგივრად ის არ ვიცი, აი ახლა ჩვენ როგორ დაგვემილე 8-16 ივლისიდან, აი ხო ეს კარგად რომ დაიმახსოვროს ყველა მქონდა 8-16 ივლისი. ვიდან 16 ივლისიდან და არის ესე იგი ჩვენი საიტები არის ისა ბატონო ალექსანდრე სასტუმროც უთხრათ ბარემ დაინტერესებთ ჩემ გადაცემას ბევრი ექიმი უსმენს. კი ბატონო, ეს ტრადიციულად ჩვენ ვაკეთებთ ჩაკში სასტუმრო ვაზიში, ვაზის დრიმდენ. ძალიან კარგად გაკეთდა ბოლო პერიოდში. კი ბატონო, ეხლა ჩვენ რეკლამირებას არ ვუკეთებთ სასტუმროს, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ მეორე მომენტი, სხვა სასტუმროებსაც ესე იგი შეგვეძინა უფრო ნაკლებ ფასებში რო არის, ეგეთ შესაძლებლობაც არის და ვისაც შეუძლია წამოვა, ვისაც არა და
ისევ ეძებდნენ დაფინანსებას. ყველას არ შეუძლია დაფინანსებას. ძალიან უჭირთ. და მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ესე ის 24-ს კარგად ჩატარდება და ხალხი იქნება არა მხოლოდ კმაყოფილი, მიიღებს იმას, რაც მათ ჭირდება პრაქტიკული საქმიანობის. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ ბატონო ალექსანდრე. წარმატებებს გისურვებთ. ახლა ბატონ თემურს მინდა ვკითხო, მე გავეცანი, ესე იგი თქვენ დიდი სურვილი გქონდათ, რომ საქართველოს შექმნილიყო ადამიანის ეკოლოგიის სააგენტო და ასევე სამკურნალო კვლევითი ცენტრი, რომელთა ძირითადი საქმიანობის მიმართულებები იქნებოდა გარემოს ფაქტორების, ადამიანის ჟამთელობის მოქმედების შესწავლა, შემდგომ ეკოლოგიური დაავადებების მკურნალობა, აი რა მოიაზრება ბატონო თემურ ეკოლოგიურ დაავადებებში, ანუ ეს დაბინძურებული ეკოგარემო რა დაავადებებს უწყობს პირველ რიგში, რომელი დაავადებების რისკ ფაქტორია? ალბათ იმუნური სისტემის პირველ რიგში რასაკვირველია იმუნური სისტემის, იმიტომ რომ პირველი რეაქცია ფიზიკური სხეულის პირველი რეაქცია ეს არის იმუნური სისტემა. იმიტომაც არის რომ ყოველი მეოთხე დღევანდელ პირობებში საქართველოს არა მაქვს მარტო მხედველობაში ყოველი მეოთხე აუტოიმუნური პროცესით არის დაავადებული და ყოველი მესამე ენდოკრინულ დაავადებებსაც რასაკვირველია ეს ყველაფერი არის აი ქრონიკულ პროცესში გადასული დაავადებები, რომელიც არის. აი დღეს გქონდა ექიმებთან საუბარი ამ თემაზე და ყველა დამეთანხმა, რომ არ არსებობს დღეს დაავადება, რომელსაც მედიცინა კურნავს. ჩვენ ყველა დაავადება გადაგვყავს ქრონიკულ პროცესში. იმიტომ კი არა რომ ჩვენ ეს გვინდა. ხო? იმიტომ რომ ის მედიკამენტოზური მკურნალობა, რომელიც დროებით რემისიას რასაკვირველია. იმიტომ რომ როდესაც არის რაღაც პროცესი ფიზიკურ პლანზე, ხო? მიზეზი, გამომწვევი მიზეზი რა არის? აი ამ მდგომარეობის ეს თანამედროვე მედიცინისათვის ასე ვთქვათ მიუღებელი კი არა, დაუშვებელი არის. ანუ ვერ აცნობიერებს და ვერანაირად ვერ დაადგენ, რატო აქვს ადამიანს კუჭის წყლული. კი, რასაკვირველი, აი ეს არ უნდა ჭამოთ, ის არ უნდა ჭამოთ, ის არ უნდა ჭამოთ, მაგრამ აქ საკითხი ბევრად უფრო ფართო არის, აი რაც ადამიანის ეკოლოგიას ეხება. ადამიანი ორი ნაწილისგან შედგება, ერთი არის ხილული ფიზიკური სხეული და მეორე არის უხილავი, არაფიზიკური სხეული. და ფიზიკური სხეულის მდგომარეობა ეს არის მანიფესტაცია იმ პროცესებისა, რაც ქვეცნობიერად და ფსიქიკაში მიმდინარეობს ადამიანის ორგანიზმში. ამიტომ ხშირ შემთხვევაში აი ეს შორს მდგომი დამოკიდებულება უჩნდება ექიმს პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე და იმ მიზეზის რამაც გამოიწვია პაციენტის ესეთი მდგომარეობა. ეს ერთ-ერთი მთავარი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თქვენ ადამიანის ეკოლოგიის სააგენტო ახსენეთ, ხო? როდესაც მინდა ახლა მაგ კონტექსტში არის წევრ ბატონმა საშამ ახსენა, რომ სანიტარული სამსახური სად არის, ხო? გენმოდიფიცირებულ პროდუქტებზე ვლაპარაკობთ ჩვენ და პრაქტიკულად ხო, ნიტრატებზე, შხამქიმიკატებზე, რომელიც გამოიყენება და ასე შემდეგ. თქვენ იცით რომ საქართველოს საზღვარზე არც ერთი პროდუქტი არც ერთი ნივთიერება კი არა, რა ქვია იმას, პროდუქტი, მარტო საჭმელი პროდუქტი კი არა, ნივთები, რომელიც შემოდის სათამაშო იქნება თუ რაღაცა იქნება, ის არანაირ კონტროლს არ ექვემდებარება. არ არსებობს ესეთი ის არაფერია, სამსახური. სანიტარული ნორმების დაცვა.
საინტერესო ზედამხედველობის სამსახური იყო. მოსმენა გავაკეთეთ საკრებულოში ამ თემაზე. მიიღო საკრებულომ დადგენილება, რომ შეიქმნას საინტერესო ზედამხედველობის სამსახური. ნუ რაღაც ფორმით შეიძლება სხვა სახელწოდება ჰქონდეს ან რაღაცა. თქვენ გაგიციათ პასუხი? ისე სახელმწიფო სტრუქტურებს არ გაუციათ პასუხი. როდესაც ამ თემის განხილვა იყო მაშინდელ პარლამენტში ამ საგრებულოს შემდეგ იყვნენ, მე არ ვიყავი იმ შეხვედრაზე და ერთ-ერთმა დეპუტატმა ბატონმა ტყემალაძემ ერთ-ერთ ჩვენს პროფესორს უთხრა, რა გამოდისო, რომ თქვენ გინდათო ყველაფერი აკონტროლოთო? თქვენ გესმით ეს რა კატასტროფულ მდგომარეობაში ვართ? საინტერესო ზედამხედველობის სამსახური რომ არსებობდეს და საინტერესო ნორმები რომ არსებობდეს, არათუ იმ პროდუქტს არავინ არ შემოიტანდა. აი ამ შენობებსაც არავინ არ აგვიშენებდა, რაც შენდება ახლა და როგორც შენდება. მე სამშენებლო მასალების მავნე ზეგავლენაც ვიცი, მაგაზე არაერთი პუბლიკაცია. რადიოაქტიურობაზე რომაირდან შემოჰქონდათ. ეხლა ნახიდი. სამშენებლო მასალებზე ამაზე მე მინდა გადაცემის გაკეთება. ანზორ საკანდელიძეს აქვს სულ მაგ თემაზე ჩვენ მეც მყავდა ბატონი ანზორი გადაცემაში. რა საკვირველია, ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ აი ეს უნდა გააკეთოთ, იცით, როდესაც თქვენ რაღაცა გაწუხებთ, აი ეს მიიღეთ, ის მიიღეთ, მაგრამ თუ თქვენ რადიაციულ სახლში ცხოვრობთ და აი ამ რადიაციული გამოსხივების ქვეშ იმყოფებით, რაც არ უნდა დალიოთ, რაც არ უნდა შეჯამოთ და რაც არ უნდა გააკეთოთ, თქვენ ვერ გამოხვალთ მაგ მდგომარეობიდან, ხო? დიახ, ბატონო ალექსანდრე, ხა მინდა მე შევახსენოთ, კიდევ ერთხელ უთხრათ მომავალ დედებს, თუ აი რამდენჯერ შეიძლება გაიკეთოს ორსულმა ქალმა ეხოსკოპია. ეხოსკოპიასაც რაღაც თავისებური მავნებლობა ხო შეიძლება გქონდეს თუ სრულიად უნებელი პროცედურა. 1967 წელს 6 წელს შემოვიდა პირველი აპარატურა. იმის შემდეგ ისე გავითარდა, რომ როგორ არაძლევენ კიდე ავტორებს, ბევრი ავტორია რა თქმა უნდა ნობელის პრემიის, გადატრიალება გააკეთა მეცნიერებაში. და ამ დროს პრაქტიკულად ის კეთდება და არა მხოლოდ მეანობაში. და მეანობაში საერთოდ საოცრებაა, იმიტომ რომ რაც უხილავი იყო, დავინახეთ. სხვანაირად ვერ დავინახეთ. ნობელის პრემია მისცეს, ვინც გააკეთა მაგნიტურ რეზონანსული და რენტგენული. ზოგადად რენტგენული. MRI კატი. კატეზე ლაპარაკი ნობელის პრემია მისცეს და იმას ხო ვერ გაუკეთებ ორსულს. ერთდროულად ის ელექტრომაგნიტური გასხვება ძლიერია. აქ კიდე რენტგენია ძალიან ძლიერი, რომელიც ესე იგი არ შეიძლება. მაგრამ აი თუ არაფერს არ უჩივის, პათოლოგია არ არის გამოსახული. იმის შემდეგ გამოვიდა ძალიან ბევრი ჟურნალი. არის იგი პიტაკ სეიფტი, US ultrasound safety. რომ აი ამ წლების განმავლობაში რაც არის შემთხვევები ყველაფერს აჯამებენ, აკონტროლებენ და არც ერთი შემთხვევა არ იყო ისეთი ტელეპროფილირებული შემძლე იყო, რომელიც იქნებოდა დამტკიცებული ულტრაბგერის გავლენის შედეგად მოხდა. იმდენად ეხლა მეტუმეტად ახალ აპარატურა ისე დაბალი ინტენსივობაა, რომ ისიც კავიტაციური ეფექტი, ან თბოეფექტი ისიც აღარ არის. აღარ არის. და ამიტომ აბსოლუტურად შეიძლება ჩაითვალოს, როცა საჭიროა, შეიძლება ყოველ დღე თუ არა ორ დღეს შეფრო გავუკეთო. აი ჩვენი ესე ვთქვათ, აი პროგრამის მიხედვით რომ საყოველთაო დაზღვევა სიტუაცია, აი 4ჯერ კეთდება. 4ჯერ შეიძლება გაკეთდეს. არ არის პრობლემა, თუ უფრო ხშირად არის, ისიც პრობლემა არ არის. რა თქმა უნდა, ეს რო არის 4ჯერ შემოქმნილი, უკეთესია ვიდრე არ დაადრე 2 და 3, რა ვთქვათ. ხლა ვერ ვიტყვით რომ თავრობა არ ფიქრობს, არ აკეთებს. აი მოგვიყვანთ მოგიყვანთ ზოგადად იმას, აი ესეთი გამოვიდა დადგენილება შარშან საქართველოს პარლამენტმა მიიღო
და თავრომ დაამტკიცა საქართველოს დედა და ახალშობილთა ჯანმრთელობის ხელშეწყობის 2017-30 წლების ეროვნული სტრატეგიისა და მისი განხორციელების 17-19 წლების სამოქმედო გეგმის დამტკიცების თაობაზე. ძალიან კარგია, იქ დეკლარირებულია ბევრი რამ. რომ ახოთ ინტერნეტში შეხვიდეთ, იქ არის უწყებებში, სამხედრო უწყებებში, მაგრამ როგორ რა გზით უნდა გაკეთდეს კონკრეტულად. ზოგადად კი ბატონო, რაც დებულებებია მივიღებ და მივესალმები. მაგრამ კარგი იქნება თუ კონკრეტიკა მეტი იქნება. რომ და შეიქმნას მუნიციპალური საავადმყოფო, რომ და აუცილებლად გაიხსნას ერთი და ორი კი არა, ბევრი ნაყოფის მეცნიერის ცენტრი. უნდა მაგასთან არსებობდეს, ესე იგი, დემოგრაფიული განყოფილება, რომელიც ესე იგი ამას შეისწავლის. რომ უნდა იყოს აუცილებლად ეკოლოგიური, როგორც ძალიან თემური, ესე იგი და მეცნიერული კვლევები. ეხლა ამ მეცნიერულ კვლევებს იძახე, კარგი რა, ძმა, რა მეცნიერი, რის მეცნიერი, როგორ მეცნიერი, ადგილ მთელი სოფლიო და მთელი კაცობრიობის განვითარება ამაზეა დამფუძნებული. კაცობრიობის განვითარება ზუსტ ახალ გამოგონებებზე იმაზე. ეხლა იმ ქვეყნებში, პოსტინდუსტრიალურ ქვეყნებში მიდის ინოვაციური საზოგადოების განვითარება. ესე იგი იმას თვლიან გამოგონებიდან დანერგვამდე გამოშვება პროდუქციის რამდენი დრო გადის. უკვე შეამცირეს თითქმის 2 კვირამდე. ბევრ რაღაცას. ჩვენ არ გვინდა მეცნიერება, არ გვინდა და ვიყო. იქ ეკოლოგიურ მედიცინას განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ და პირიქით ისეთი ის არის, რა ქვია, ბუნია და ჩვენთან ეკოლოგიური აზროვნებაც განვითარებულია, ცნობიერება აქ ნაკლებად. აქ საერთოდ ცნობიერებასთან და აზროვნებასთან დიდი პოდიში. ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება რაღაცას, მე ვერ გავიგე რა. მაგრამ ალბათ ვიღაცის რაღაც კერძო ინტერესებს, თორე ნუ როგორ შეიძლება რომ არ იყოს სურვილი იმისი, რომ სახელმწიფო როგორც სახელმწიფო არსებობდეს, ხო? ალბათ ვიღაცის ინტერესში არის და ეს ინტერესი ხორციელდება ალბათ. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახავდა, დიდ მადლობას მოგახსენებთ საინტერესო საუბრისთვის, გულის ტკივილის გამოხატვისთვის და ჩემს მსმენელს მომავალ სამშაბათამდე ვემშვიდობები, ყოველ სამშაბათ 7 საათზე რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში გადაცემა პაციენტის დრო მაია ცომაიასთან ერთად კვლავ იზრუნებს თქვენ ჯანმრთელობას და კვლავ დაიცავს თქვენს უფლებებს. დიდი მადლობა უნდა მოგახსენოთ, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას და კეთილდღეობას. კარგად გრძელდებოდეთ.